მოხდეს, სანამ ლაზიერის გამბიცები საუბრებთ, მოდი შიდა პოლიტიკური საჭადრაკო დაფა და პოლიტიკური გაზაფხულის პერსპექტივები მიმოვიხილოთ წინარე საპარლამენტო სესია და ასევე უნდა ვისაუბროთ შეცვლილ პოლიტიკურ გემოვნებაზე, რომელიც ზოგიერთ პოლიტიკოსებს აღმოაჩნდა. გია ცაგარეიშვილი შემოგვიერთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. საღამოსვლა გია, უნდა მოგილოცოთ საპარლამენტო საქმიანობის განახლება. რთულ სიტუაციაში მოგიწევთ მართალია პარლამენტში შესვლა, მაგრამ საინტერესო რა ფიქრობთ, აი რა გადანაწილება, რა ვითარება დაგხვდებათ საკანონმდებლო ორგანოში? ჯერ მოვლენებს წინ უკავასრებთ, დარჩა რამდენიმე, ნუ ეს ფორმალობა, რამდენიმე თუნდაც ფორმალობა დაველოდოთ მოვლენებს და შემდეგ შეიძლება უკვე ამაზე საუბარი. ერთი შემიძლია გითხრათ, ჩემთვის ყოველთვის უდიდესი პატივი იყო პარლამენტში მუშაობა. ეს არის საოცარ შეაძლებლობა, ემსახურო შენ ხალხს, შენ ქვეყანას და იარო თავაწეულმა. მაგრამ ნაციონალურმა მოძრაობამ მთელი წინა სეზონი შეიძლება ითქვას სხდომებ გააცდინა უბრალოდ, მიუხედავად იმისა, რომ მას ხალხმა მანდატები არ გუნა. როგორ ფიქრობ, დაბრუნდებიან ისინი, ან რას შეცვლის მათი დაბრუნება პარლამენტში? ერთ შემილია გითხრათ, რომ 13 წლის მანძილზე, რაც მე პარლამენტში გავატარე, ფაქტობრივად არც ერთ სხდომა არ გამიცდენია, არც საკომიტეტო, არც ასესიო. მინდა გითხრათ და პირველ რიგში ამითი შეურაცხყოფას აყენებ შენ აურჩეველს და შენ ქვეყანას, რომელსაც რა თქმა უნდა შენი ხმა სჭირდება პარლამენტში, ვინც არ უნდა იყო, გინდა პოზიციონერი, გინდა ოპოზიციონერი, ამას არა. გაცდენის არგუმენტებიც აქვს. მაგალითად, ჩალანათელაშვილი ამბობს, რომ ის აცდენდა, იმიტომ რომ ითხოვდა ვადამდელ არჩევნებს, იმიტომ რომ აპროტესტებდა უსამართლობას და ეს იყო მისი პოლიტიკური პოზიცია. ხო, ამას აქვს მნიშვნელობა. რეგლამენტით არის ყველაფერი გაწერილი დღეს საქართველოს კონსტიტუციით, მათ შორის ხელისუფლება ვალდებულია იმოქმედოს სწორედ კანონიდან გამომდინარე. კანონი ყველასთვის უნდა კანონობდეს, ნებისმიერი ფრაქციის წევრისთვის თუ პარტიის წევრისთვის. მათ შორის უნდა შეუწყოთ ამ ბატონების, მე ვერ გეტყვით, ეს უნდა განიხილოს საპროცედურო საკითხთან. მას გააცნები საკმარისი რაოდენობა აქვს იმისთვის, რომ პარლამენტში აღარ იყოს. მე ერთი რამე ვიცი, თუ ირღვევა რეგლამენტი და კანონი, იგი უნდა მოქმედებდეს თანაბარსწორად ყველას მიმართ. ამაში ვარ ღმა დარწმუნებული. მე არ გახლავართ ჯერჯერობით საქართველოს პარლამენტის წევრი, ამიტომ ახლა ამ სტუდიიდან ნათელაშვილის პერსპექტივაზე თუ ჯაფარიძეს თუ ხოშტარიას პერსპექტივაზე ჩემი მხრიდან საუბარი, ცოტა გაუგებარი იქნება. არა, მაშინ პოლიტიკურ გემოვნებაზე მეკითხებით. მე რომ ვკითხოთ, არც ერთი მათგანება საქართველოს პარლამენტში არ უნდა იყოს და არ მხოლოდ ისინი, არამედ პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობა, თუ როგორც ამორჩეველს მეკითხებით და თუნდაც როგორც პოლიტიკოს. მაგრამ რადგანაც არ ვარ ჯერ საქართველოს პარლამენტის წევრი, არ ვარ ძალიან თავშეკავებული, საფუძვლიანად გარკვეული, არა, უბრალოდ სიმართლეს ვამბობ, ყოველგვარი თავშეკავების გარეშე. არ ვარ დარწმუნებული, რომ ხვალ გამოაცხადებს ებენ, იმიტომ რომ ასეთი რამდენიმე დათქმა იყო, რომ აი დღეს ხვალ და გადაწყვეტილებას ისინი ვერ იღებენ. რა არის ამის მიზეზი, როგორ ვთქვი? ხო, აი ხვალ, მე მგონი რაღაც ყური მოყარი ხვალ აპირებენ. ხვალ არის ჭეშმარიტების ჟამი, თუმცა ვერ გამოდგა ვერც წინა დღეები გადაწყვეტილების მიღებისთვის თქვა საკმარისი. რა თქმა უნდა, შფოთავენ, ნერვიულობენ, პირველ რიგში ვერ გაურკვევიათ თავიანთ ბელადთან. ის ქვეყანაში არ იმყოფებოდა და აქტიურად ხელით მართავდა აქ თავის პარტიას და ქართულ ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, დიდი დათქმებით ოპოზიციას. ეხლა სულ აქ არის, მიხოთ იმის, რომ საპატიმროშია გამოკეტილი და რა თქმა უნდა შიშის ზარცხს, რა თქმა უნდა, თავის პარტიას პირველ რიგში. რომელ ფლანგს? ეს არის საინტერესო. სხვათაშორის ნებისმიერს ყველა შესისინებს თვალებში, ხა ფიქრობენ რა სიტყვის, თუ ნებას დართავს და ეტყვის, რომ შემძანდით პარლამენტში, რა თქმა უნდა, შეულენ და დაიწყებენ აწყობს ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში მიხელ სააკაშვილს, გია? იცით რა, შეიძლება ახლა აწყობდეს, იმიტომ რომ მას ძალიან უნდა ყურადღება მიიქციოს. დაუჭყა ყველას შინ და გარეთ და ეს არის მისი პიროვნული ტრაგედია. არ ვიცი რას მოელოდა, როცა განუბაჟებელ ტვირთად შემოიპარა საქართველოში, რაც არაჟნის კონტეინერში გამოკეტილი, რაც ზოგადად სამარცხვინო მოვლენაა და მე მგონი უნიკალური მოვლენაც არის. ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი ბაცაცასავით რაღაცა კონტეინერში, ბინძურ კონტეინერში გამოკეტილი,
Şemu parule cu anasir, câte gii, teste precedente, mai ar gămi gii. Amitom, mă picrop, îi întârziam în lui Olops. Mascul a periat cu psahla, răz masă cu rând de băs gădaitas. Maicioriciș, bznebare, debate bie, gămosule bie, îi crăgat să gămos zube comisii. Parlamentul este unul. Cartul s-a zgomotat de baze zecolis, te s-a zgomotat de baze zecolis. Amitom, ha, broca atskopsi s-a legitimat organul, tamis s-a zgomotat de baze zecolis, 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 tamis s-a zgomotat de baze zecolis
მსხვერპლი სააკაშვილის რეჟიმისა. Ai randenime tu suca în garda ițola, coba da uitașul meu picrop, coba iho, sa acașul este regimist, irda pe rims corpului. Ai tu gahsenda, coba da uitașul. Am tu gahsenda Irina Enukidze, romelis gadapa, șulis, sașinel, sicutils, roța, calbaton Irina Stanertat, mitinge pe zecmina hausta, sa sa malta stomata darba zepșida, asa șemdec. Me getahmebi, ce am tu se sare absolut urat, dar am hotărât ce am tu se arma udgenele, am bawe, zalian gul gasatehi, am bawe, se egi, randenime, celi, cam udmebi, sakașus, edzahta, muru, amprus, ta ahla, edzahis, cu agnis, gadam pčenels. Ai, șehede, tramhela, tramhela, ragața, vardenari, principe bis, moraliz, neobis, saier tot, me, se mimacenia, rom, ადამიანი არის თავის ქმედებაში, თავის აქციელში და არა თავის სხეულში, ხვდებით? Შეხარ შენი აქციელი, შენი ქმედება, აი როცა ჩვენ ვამბობთ რომ რატომ არა აქ სანიკიძეს ნათელაშვილს ან რომელიმე დიდი ავტორიტეტის საზოგადოებაში, რომელიც შემდეგ პოლიტიკურ რეიტინგებში გადაითარგმნება, როგორც ისინი იქცევიან, როგორც ისინი მეტყველებენ, როგორც ისინი სააშკარაოზე გამოდიან და გამოაქვს სააშკარაოზე თავისი შეხედულებები, რაღაცა თავისი გულის ბნელი კუნჭულებიდან რაღაცა ამოტივტივებული და თავსმოხვეული საზოგადოებისთვის. Რატომ გონიათ რომ ეს ხალხმა უნდა ირწმუნოს? Რატომ გონიათ რომ მათი შეიძლება დაიჯეროს ვინმე? Dres lanzgaudi. Qual ake ze kidev galanzgaeo. Ეს ხო წარმოუდგენელი. Ამ არავინ Ara patieps mat am cum e de bebs. Es arat unde ai ținut, cu esda unde ai ținut supădam. Arawin, Davids, ca bazdar per, Davids, ca bazdar miecema, ca asta cu trebuie cartole a urcelistus. Ce e na urcelis, akes, nișan tu seba, vigața gulmavic, ca bazdar abralem, politicul gulmavic, ca bazdar abralem, magram ardaider, to e sase arare n-am duilat. Zalian zuirpas gada ihtian e sadamianebi, dar arawin si brali e sarikneba. Arts heli suplebis, arts premieris, arts parlamentis, arts martueli partis, arawin. Shen, roca, awazax. Mughalates, Khazinis kurds gwerdze daudgebi, khar, Khazinis kurdi, Hawazaki da Mughalate, SS-ia, gamoritskhulia, shen rotsa megis kardavas da ik vigatsa kurnalidzis da vigatsa sadistebis da maniakebis gwerdze ertbanakshi moiazreb shen taws, ara da gushi chemtan ertat iqavi, svastan ertat iqavi, sva shen kolegastan iqavi da Saakashvilis umagalitot sastik rejims aprotestebdi, khar iset, itsivina khar Ai, Ai, Aber avit siha. Ai, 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 Tu ai gândit că am probleme are? Dar tu ai gândit că tu ai auditoria, tu ai auditoria procesatorii, udre parlamentul este auditor. Ara, scădie, tu ai auditoria. Aga ruambo, frate, scurt, ai știut că tu arhivele pșei n-a cheba, pșei gizlii ates gaiu. Shen rotsam, shen rotsam. Dar este belgian mitcom, smet, tu ai cu argoniat virodat o opamas. Rotsa este tragața ze midihar. Da, am adam ien ez guerci, da, am udgebi. Da, e tacone bi, am, irți awardin la awazax, sakashus. Rvihar, șen. Misi tana mebzoli, hohar, gatsu. Tkoeni tana mebzoli, ian, tkoeni, kalbuton, magdara, hohmer, to da giparutari, saka, șulis tana mebzoli, megis kardavas, iko, brauicime. Ai, castelianii tipis, zugdi di samala, vepsi, uprovarez getui. Ai, misi tana mebzoli, ia. Ce mi tana mebzoli, arari, batono, iko. Deci, misi tau isupali arcevania, adamiani, kaci, nahmer, tau isupal. Arsebat, mas urigzah, siketis de borotebis. Escați, de misi tana mebzole, de beuri, național mozroba, șteik, panchatul șiroi, cum se crebele, e borotebis, gzazet, dar din satave, ceaic, ne sa ca șuli, de gapon, mis gapon, gzazet, auidinen. Te auidinen, da gada vor de bea, ne bea, sa dați mustul și. Da, e scola perim. Mă vând obitoare, că India este o aira școlă, să mă zară uitare, nu știu barac. Ager, ce am să știu, să vă amisăt mere, să zugă doi brevi azri. Colegi, aba, rauiți, am deni partea, parlamentul, parlamentul mi-a gămat, panchatorșit, tu s-a dat sardapșii și crăpili, roa procent, roa groveps.
risi imedi unda kondot am adamienebs da rosu amem kitkhvas ratom khteba es ai kha tken melias sitqvebi mokondat kho an chaqrmovebuli analizi tavistavs dausos katso kitkhva tavistavs ik khom arari sadats katsis kulit iqnen dakavebulebi mudamdghe ik khom arari sadats mama katseps patimrebs tsikheshi aupatiurebdnen ik khom arari sadats mitingebs arbevdnen da khalebs da baushebs sastikat ustordeboden kuchashi იქ ხომ არ არის სადაც არჩევნებს აყალბებდნენ ყიდდნენ სამშობლოს 20% პირწავარდნილ ოკუპანტს ჩააბარეს ხონჩით მიართვეს და კუდამოძუებულები გამორბოდნენ იქ ხომ არ არის იქ და იქ არიან ზუსტად ხვდები მაგ და როცა იქ ხარ რატომ ბონია რომ ამორჩეველი ამას ახლა ყველაფერს გადახარშავს დაივიწყებს და იტყვის რომ აი ბატონო გუბაზი შალვა თუ სხვა ნებისმიერი პოლიტიკოსი რო დადგა ეხა მიხეილ სააკაშვილთან ერთად და ქვეყნის დამხობას რო ლამობს ეს არის კარგი და განსაცვიფრებელი ახალი ამბავი და მოსაწონია ამბავი და დამოდით ბიჭებო ალბათ ასე დაგიკრავ შევურძანდ პარლამენტში მე მოგვიტრიალდით ვინც გადავრჩით კიდევ იმ 9 წელს შემდეგი 9 წელი გმართეთ ჩვენ თავებზე გაიარეთ და ახოცეთ ქალები ბავშვები ციხეში და გარეთ და რა ვიცი ყველგან და ისევ ქართველი ამორჩეული არავინ არ იქნება დაუჭებელი. აი ამის პირობას გაძლევთ. არავინ გამორიცხულია, მე არ ვიქნები სხვა იტყვის ამას. რა მნიშვნელობა აქვს? ცაგარეიშვილი იტყვის თუ სხვა აგვარიშვილი იტყვის ამას. ამიტომ ყველა მღრმად ჩაიხედოს თავის გულში. აი ერთს ვიტყვი და დავასრულებ რა. ძალიან ცოტა დრო გვაქვს. კი ბატონო, აი ღამე ხო იძინებთ. თქვენც, თქვენც ხო სასტუმაზე თავს დადებ ჩვენი აზრები მოგდით თავში, ხო? და кошმარები ღამის ხო არ გაგვიძებთ? არა, იმიტომ რომ არაფერი არ გაწუხებთ. არა, არ გაწუხებთ. და რატომ უნდა გაწუხებდეთ? კეთილ შობილი კაცი ბრძანდებით. ადამიანი არ მოგიკლავთ და არ გიტანჯიათ ქვეყანა. რატომ? რატომ? რატომ უნდა გაწუხებდეთ ეს? ხო, არა, სასტუმოზე თავს რო დადებ და შენ თავთან მარტო დარჩები, წინ კუპრი ღამე გელოდება და ცივი უფლი გასხამს. ცივი უფლი გასხამს. და თუ არა აღარა გაქვს ეს ამბავი და მორჩენილი გაქვს, იქ წერტილი გაქვს დასმული, ესე იგი იმ შენ სინდისად ძინავს, გესმის შენთან ერთად? აი იმ სასტუმალზე შენთან ერთად ძინავს და აი ესეა ჩვენი ოპოზიცია. ეხლა შეკედლებული ნაციონალ მოძრაობას. ერთი ჩაიწიეო ჩემო ძმა მიშას უთხრეს, იმ სასტუმალზე მეც დამადებინე თავი, სადაც შენ გედო, მეც მინდა ჩემი ნამუსი დავაძინო და ძინავთ ესე გამფენილებს. სხეულში და სულში. რა ძალიან ემოციური. ეს არის, ემოციური კი არა. თუმცა უნდა დაგემშვიდო. მე არ მიყვარს მოღალატე ადამიანი. შეიძლება არ მოგწონდეს თავრობა, არ მოგწონდეს ქართული ოცნება, არ მოგწონდეს პრემიერი, დეპუტატი გია ცაგარეიშვილი არ მოგწონდეს, მაგრამ მოგწონდეს მიხეილ სააკაშვილი, აქედან წასულს. მოგწონდეს მეგის ქარდავა, მოგწონდეს ახალაია, მოგწონდეს მერაბიშვილი, მოგწონდეს ადეიშვილი, რომელიც იმ დღეს ფოტოშორის ტელევიზორში ნახე უკრაინის პროკურორს ეს და გვერდზე. და ვაი, ვაი ჩვენ თავს და ვაი მაგათ თავს. უკრაინის პროკურორს მოგმეც. კი, მართლა ძალიან ცუდად რო გვაქვს. უკვე ფორმალობები კი არის წინ, მაგრამ მე წარმატებულ საქმიანობას გისურვებ. მე გისურვებ წარმატებულ საქმიანობას.